ეთერში ახალი სამზამთავრობის ხდომა ქუთაისში რიგით მეორე ხდომას პრემიერი ვანო მერაბიშვილი უძღვებოდა მამთავრობის უახლოეს ჯერმებზე ისაუბრა. დეტალებით პირდაპირ ქუთაისიდან პირდაპირ ეთერში ჩვენ კორესპონდენტი მირიან გორგოძე ისაუბროს. მირიან, მოგესალმებით, გისმენთ. Დიახა, ქუთაისში გამართული მთავრობის ხდომა სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა. აი აქ ქუთაისის მთავრობის სახლში პრემიერ-მინისტრთან ერთად მთავრობის ყველა მინისტრი შეიკრიბა. თუმცა აღსანიშნავია, რომ ხდომა იყო დახურული, ჟურნალისტებს არ მოგვეცა საშუალება თვალიგვედენებინა ხდომის მიმდინარეობისათვის. ჩვენ არ დაგვირიგდა ასევე დღის წესრიგი ხდომის დაწყებისას. ოპერატორები დაახლოებით 5 წუთის განმავლობაში დაუშვეს სხდომათა დარბაზში და პრემიერ-მინისტრმა ტელევიზიებისთვის კომენტარი სწორედ ამ დროს გააკეთა. ბუნებრივია, სხდომის დასრულებისას ჩვენ ვეცადეთ, როგორც პრემიერ-მინისტრისგან, ასევე მთავრობის სხვა წარმომადგენლებისგან გაგვეგო უფრო დეტალურად საკითხები სხდომისა, მაგრამ უმეტესობა მათგანმა კითხვებზე პასუხების გაცემა არ ისურვა. ამიტომ ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში შემოგთავაზეთ სწორედ იმ კომენტარს, რომელიც ვანო მერაბიშვილმა სხდომის დაწყებისას გააკეთა. ჩვენ გაკვეთებული გვაქვს გეგმა, თუ რომელი მინისტრი რომელ რაიონში წავა, ვის შეხვდება, რა პრიორიტეტებს დავსახავთ. ამავე დროს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენ გავიგოთ ის რეალური პრობლემები, რომელიც აწუხებს ხალხს რაიონებში. ჩვენ აპირებთ მთელი იმერეთის რეგიონის მოვლას. დიახ, ვანო მერაბიშვილის განცხადებით მთავრობის მთელი შემადგენლობა აი მომდევნო ერთი კვირის განმავლობაში იმერეთის რეგიონში დარჩება. ყველა მინისტრი, მინისტრის მოადგილე ან მთავრობის რომელიმე წარმომადგენელი პირადად მივა ადამიანებთან, მოსახლეობასთან, რომ უფრო კარგად გაიგოს ადგილზე თუ რა პრობლემებია მოსაგვარებელი. და სწორედ ამ საჭიროებების გამოკლების შემდეგ დაკორექტირდება შემდეგი წლის ბიუჯეტი. ვანო მერაბიშვილმა ისაუბრა ქუთაისში ასევე დასაქმების საკითხის მოგვარებაზე. მან ახსენა პროგრამა კარდაკარი, რომელიც უკვე დაწყებულია და რომელიც დასაქმების მსურველთა რეგისტრაციას ისახავს მიზნად. მისი თქმით, მთავრობა ყველაფერს გააკეთებს უახლოეს მომავალში, რომ დასაქმების საკითხი ქუთაისში მოგვარდეს. ასევე ისაუბრა სკოლების რეაბილიტაციაზე. განათლების მინისტრი ვანო მერაბიშვილის თქმით, იმერეთის რაიონებში მივა ყველა სკოლაში, გაიგებს რომელი სკოლა მდგომარეობაშია, რომ შემდეგ დაისახოს გეგმები და ჩამოიწეროს ყველა ის სკოლა, რომელიც რეაბილიტაციას საჭიროებს. და ასევე მნიშვნელოვანია, რომ ახალი სტრატეგია, მთავრობის ახალი სტრატეგია, მეტი სარგებელი ხალხს სწორედ მთავრობის წევრებისგან გაიგოს მოსახლეობამ. ხარა გაუჩნდა ვანში, ჩვენ ვიწყებთ ახალი სავანტყოფო მშენებლობას და ამით პრაქტიკულად იმერეთში ჩვენ დავასრულებთ, ყველა რაიონში იქნება სავანტყოფო. ასევე ჩვენ ვიწყებთ ძალიან ბევრი სასოფლო სამეურნეო დანიშნულების საწარმოს მონახულებას. ჩვენ ვაპირებთ რამოდენიმე ირიგაციის არხის გახსნას. ჩვენ ვაპირებთ შეხვდეთ ჩვენ გლეხებს და მოუყვეთ მათ რა გეგმები გვაქვს ჩვენ სასოფლო სამეურნეო პროდუქციის ექსპორტთან დაკავშირებით. ჩვენ მოვულით აბსოლუტურად იმერეთის ყველა რაიონს, მაგრამ ბუნებრივი ამას გავაგრძელებთ და საქართველოს ყველა რეგიონში ჩავალთ, ისედაც ჩავდივართ რეგულარულად და დაველაპარაკებით ხალხს, რათა გავიგოთ მათი პრობლემა და მეორეს რო გავაცნოთ. დიახ, მთავრობის ხდომა, როგორც დასაწყისში ვახსენეთ, ქუთაისში ცოტა ხნის წინ დასრულდა და ეხლა უნდა ვივარაუდოთ, რომ საქართველოს მთავრობის წარმომადგენლები იმერეთის სხვადასხვა რეგიონში თუ რაიონში სწორედ პრემიერ-მინისტრის დავალებას უნდა ასრულებდნენ. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში ჩვენი კორესპონდენტი ქუთაისიდან მირიან გორგოძე საუბრობდა.